მოყოლებული სამ სიმსკოლ თანდაყო სამწუხაროდ. თუმცა ეკოლოგიის სისტემაში თანაშრომება კლიმატურჩენების მოწყობა და მასში შეიძლება აქტიურად ჩაერთვას. რაც შეეხება ინფრასტრუქტურულ პროგრამებს, თელავში არის ორი პროფესიული კოლეჯი, ორივეში ისწავლება კომპიუტერული და სისტემების ტექნიკოსი, ასევე იაკობ გოგებაშვილის სახელობის პროფესიული სასწავლებელშიც არის ინფორმაციული ტექნოლოგიების სპეციალობა და ყავს ჩვენი სრულწლოვანი განსხვავი თანამედროვე პროგრამისტები, რომლებიც ქმნიან თამაშებს და ელოჯებს. ჩეხი დაიგავს სასწავლებას მიუთითებას, როგორც ახლაში არის ორი ადგილობრივი ტელევიზია და იქ ხდება რეკლამების განთავსება თანამგზავრთა გუნდაში, ასევე ახალგაზრდა შემოქმედების სტუდიები ქმნიან თავიანთ პროდუქტს და შემდეგ ჩვენს გამშვენებელ მაცნიერ გაკეთებულ კლიპებს. ასეთი კახეთის ხმალი და ის სამიტები მაცნია იმაქ, ამ ორივე გახდება რეკლამის განთავსება და თელავზორის შავლის ხლობის სახელმწიფოების გარეფასად და განთავსებულ მონიტორინგებით ზეც აქტიურად გადის რეკლამები და აფიშები. განათლებას რაც შეეხება, აქვს 21 კომუნიკაციის დასამაღლებელი ცენტრები დაწყებული თელავის საქართველოს სახელმწიფო დრამატული სახელმწიფო უნივერსიტეტი, უკაცრავად კოლეჯები, როგორც აღნიშნე. არის კიდევ სამი სოციოლოგიის სტუდია, თანამედროვე ცეკვის სტუდია, საბალეტო სტუდია, არის ფოლკლორული ანსამბლები, კულტურის სახელთან არსებული ხალხთა კავშირი გუნდიც არის. კახეთის ხალხები, თელავის პირველი სამუსიკო სკოლაც ვახსენე, ახლა სოფლის სამუსიკო სკოლები, სადაც არის შესაბამისი საშასრულებო ჯგუფები და არსებობს ასევე კერძო საბავშვო სამუსიკო სტუდიები თელავში და არსებობს იყალთოს ფორმის სკოლა აკადემია, რომელიც ახალი გახსნილია შედარებით. მემკვიდრეობას რაც შეეხება, აქ ძალიან სხვა ინფორმაცია გვაქვს თელავი მხრივ, როგორც მატერიალის და მატერიალური მემკვიდრეობის ძეგლებით არის მდიდარი, არ ჩამოთვლილი და ფოლკლორის ყველა ყურადღებას, ასევე ბატონის ციხის სასახლე კომპლექსი, ძველი გალავანი, ვახუშვილების კოშკი, ხარწმული ჭადარი, მეექვსე საუკუნის მხარის ტაძარი, მეორე საუკუნის ღვთისმშობლის სახელობის ტაძარი, მიქნა რომ ახლა აღმოჩენილი მიწის ქვეშ ფირამის გათხრები, ეს სულ ახალი ინფორმაცია. ასევე თელავის ჩრდილოეთ ნაწილში კაპარცოვის სპორტის კომპლექსი აღმოჩნდა მეხუთე მეექვსე საუკუნის მის სამხრეთ და სასაფლაო. გვაქვს მუზეუმი, მისმათის ალექსანდრე ჭავჭავაძის სახელობის მუზეუმი, კიდევ ნიაშვილის ლათინის გალერეა, მეფე ნეორის მუზეუმი, ამათგვარი მუზეუმი, ასევე 1788 წელს დაარსებული საფილოსოფოსო ღვთისმეტყველო სკოლის მემკვიდრეა თელავის უნივერსიტეტი და თელავის საბიბლიოთეკო გაერთიანება, ასევე კახეთის ცენტრალური არქივი და ასე შემდეგ. უბრალოდ აქ გამოვყოფთ ეს არქივი, ახლა ეს ორი არქეოლოგიური ადგილი, რაც უკრავში ეს მნიშვნელოვანია, რომ იქნას აღნიშნული მუზეუმი, რომელიც განიხსნება ნოემბერში. თელავის ბიბლიოთეკებს რაც შეეხება, სულ არის 27 ბიბლიოთეკა საბიბლიოთეკო გაერთიანებაში, აქედან ერთი არის ცენტრალური ბიბლიოთეკა, გვაქვს 2 სამოქალაქო ბიბლიოთეკა და 1 საბავშვო და ჩიტო სკოლის ბიბლიოთეკა არის სოფლებში წარმოდგენილი. ასევე აღსანიშნავია, რომ თელავის სახელმწიფო უნივერსიტეტის ბიბლიოთეკა, პროფესორ კოლეჯ პრესტიჟის სახელმწიფო კერძო ბიბლიოთეკა, ათივე საჯარო სკოლაში არსებული ბიბლიოთეკა და თელავის მუნიციპალიტეტში არსებული 18 საჯარო სკოლაში ასევე არის ბიბლიოთეკა. არქივს რაც შეეხება, კახეთის ცენტრალური არქივი გვაქვს ფესტივალების შესახებ ინფორმაცია, ესეც საკმაოდ ფართი არის. 2015-2017 წლების მანძილზე 16-ამდე ფესტივალი ჩატარდა თელავში. თქვა რამოდენიმე მასთან საუბრიშთა შემოთავაზებს ცნობილი იყოს. ეს არის კლასიკური მუსიკის საერთაშორისო ფესტივალი, რომელიც 1987 წელს დაასრულა. 500 მილიონის მიზანი იყოს ყოველწლიურად ორგანიზატორი გახდა ელისონის მონაზე და ეს ფესტივალი ფუნქციონირდება საფესტივალო ფონდის, თელავის მუზეუმის და ცნობილის მუზეუმის ერთობლივად. ასევე ყოველწლიურად იმართება ფოლკლორული ეროვნული ფესტივალი,
ციკლის ფესტივალი, ციკლის ფესტივალი, კული ფესტივალი, კულის ფესტივალები, სპონსორები იქნება და ერეკლეობა, რომელიც შემდგომში სპორციალდება ყოველწლიურად და მით შედარებით ახალი არის ქართული ეროვნული სამუსიკო ფესტივალი, რომელიც ბოლო ორი წელია მიმდინარეობს თელავში. კულტურული ტურიზმი რაც შეეხება, აქაც ფაქტობრივად თუ ყველასთვის გვაქვს წარმოდგენილი, როგორც შეიძლება ტურისტისთვის, ასევე ტურიზმის სააგენტო, რომელსაც აქვს ინტერნეტური გზამკვლევები და ტურისტული პროგრამები ტურისტებისთვის, ასევე აქვს რეგისტრი ყველა ინფორმაციის მიღების სასტუმრო და დაწყებული კვების ობიექტები დამთავრებული და ის ყველა სერვისი, რაც ახსენებ, მემკვიდრეობასთან მასში ყველა სერვისი ხელმისაწვდომია ტურისტის ბატონის მეთემეტრის ძეგლი და ასე შემდეგ. ასევე გვაქვს ტურისტული სააგენტოები, რამდენიმე, ერთ-ერთი მაგალითი დინა თრეველი, არსებობს კახეთის მეგობრთა გიუქტია, მრავალ არის როგორც კერძო ისე საოჯახო სასტუმროები, ღვინის მაღაზიები, სუვენირების მაღაზიები, არის იყალთო სამონასტრო კომპლექსი, თურქმა საბანო, ალექსანდრე ჭავჭავაძის სამუზეუმი, ღვინის მარნები ძველი და ახალი შუათა, ჩოლოყაშვილის ქუჩა ასევე გაკეთდა 2012-2013 წლებში და ის საკმაოდ საინტერესო და თან პრესტალია ის ტურისტისთვის თელავში ჩამოსული ნებისმიერი ტურისტი გაივლის ხოლმე ქუჩას და ისეთ ისტორიული ქუჩა არის თელავის ერთ-ერთი ძველი. ასევე გორიჯვარი მდებარეობს თელავში და რაც კახეთის ტურისტების რაოდენობასაც აღნიშნავს ახლა. ინფორმაცია კულტურის სფეროში და საკმაოდ ფიზიკურ პირებზე აღარ მოუმატებელი რაოდენობის საუბარში და მაგრამ თელავის მშენებლობის სახელმწიფო პროფესიულ ქუჩაში მუშაობს 15 ადამიანი, მათი ანაცხოვრება საშუალო შეადგენს 550 ლარს, მაქსიმალური ცხოვრება 1000 ლარს. მაგალითად, თელავის ნიკოლოზ სახელმწიფო სახელობის სამუსიკო სასწავლებელში 51 ქალი მუშაობს 13 კაცი, მათი მაქსიმალური ანაცხოვრება 600 ლარია. თელავის მომებიო სამუსიკო სკოლაში მუშაობს 22 ქალი და 7 კაცი. მათი მაქსიმალური ანაცხოვრება 350 ლარია. ხო, ეს დათვალიერებით მე შეგვიძლია პრეზენტაციაში გაიცნოთ. რაც შეეხება მონაცემებს თავისუფალ ხელოვნების შესახებ, ყავს მრავალ ყოფს ისინი წარმოდგენილი თელავში და თბილისის სპექტაკლში, ყავს მოქანდაკეები, ფოტოგრაფები, მხატვრები, ადამიანები, რომლებიც მუშაობენ და დაქმნიან ახალი ნაკეთობებს, ყავს საცავი გრაფიკოსი, თიხის ნაწარმის წარმოება ხდება თელავში, დიზაინერები ყავს ინტერიერის დიზაინერებს მათ შორის. ასევე კერძო სექტორის ორგანიზაციები, გალერეები და სალონები მრავალი არის წარმოდგენილი, მაგალითად თელავში არის ერთ-ერთი ისტორიული მაღაზია, 10 სექტემბერს მოხდა წიგნების მაღაზიის და ბიძის გალერეის გახსნა, არის სუვენირების მაღაზია, ხმის აპარატურის გაქირავება, სხვადასხვა ჰომოგრაფიული სტუდიები და ანსამბლები და ასევე საქართველოს საერთაშორისო სალონების მაღაზია აქვს. ასევე ხდება ნაციონალური კოსმონავტების შეფერა და ნაკირავების სერვისი და არის ასევე საბავშვო სასწავლო კოსმონავტების ნაკირავების სერვისიც. მცირე ინფორმაცია მაქვს და შეფერილობები ფასებთან დაკავშირებით. მაგალითად, კულტურული ნაწარმი და ნაწარმის ფასი იწება 5 ლარიდან, ბილეთების ფასი იწება 5 ლარიდან, ეს მაგნიშნები არის თეატრში გამართული სპექტაკლების და კონცერტების დროს, რომლის მაქსიმალური ფასი არის 25 ლარი, კულტურის ნაწარმის ფასები არის 2 ლარიდან 7 ლარამდე, ხოლო მომსახურების ფასები იწება 2 ლარიდან ასეებით. მოდით აღარჩამოდეს საზოგადოებრივი პროექტები ძალიან მაღალ ხარისხს განხორციელებული, ჯერ მარტო დიდი საღამოები ყოველდღიურად იმართება, კლასში სამჯერ ხდება, თელავში პარკზე, ღირსის ქვეშ, სხვადასხვა პროგრამში თელავდება, მუსიკის სტუდენტებისთვის ის იქნება თელავლები უცხოელი ტურისტები, სახალხო მუზეუმის ყოველწლიურად ხდება გამართვა, ის დამოუკიდებლობის ღონისძიებები და სხვადასხვა ბევრი აქტივობა, რასაც ახორციელებს თელავის მერის კულტურის განყოფილება და თელავის თვითმმართველი თემი.
ძირითადად პრობლემებზე, რაც შეიძლება ჩემთვისაც ძირითადად ჩართულოს და ისიც რომ მე ამ ყველაზე მშობის დროს აღმოჩნდა რომ თუმცა სპექტაკლებს და კონცერტების დროს თეატრის ნაჯაჭვების სახელობის თეატრს ყოველთვის აღმოყოფილი 20-30 კაცი გამთული ნაჯაჭვილი ამას ეწოდეს კამერები მისთვის რომ როდესაც მომდება შეშიშებული შეხვედრები და ფორმაციას უკვე მოთავაქვს ამის ფინანსური შესაძლებლობა იმისთვის მათ აქვს საშუალება და ეს რომ ამ სპექტაკლებს და კონცერტებს ასევე კულტურის სფეროში მოხდა საფუძველი თავისი ჯგუფის წარმომადგენლები არის ესეთი სპორტული ტიმი სადაც სულად პროგრამა დასახლებული არის ერთი მსახიობი ასევე საინტერესო მომენტი ყოველთვის ცენტრალურ ბიბლიოთეკაში არის მუსიკალური ფონის გამოყენება უსმენთათვის და ბაილიშვილი დაბეჭდილი და ხმოვანი წიგნები ეს შეადგენს ჯამში დაახლოებით 450 ხმოვანი წიგნი ამ მათ და არ შეიძლება გამოიშვა ეს უშუალოდ ხო პროფესიონალებისთვის არის ხოლმე სპექტაკლები ცოტა ცალკე ამ ინტერნეტში სხვა მაგალითად ერთად და აი ეს ბოლო რაც მე დავნიშნე ეს არის ჩვენი როცა ჩვენი სამშოუ შეხვედრა თეორიაში უშუალოდ შეხვედრის დროს მოხდა შეხვედრა თეორიის თეატრსა და სულტვარი ჟესტურიების თანჯიმთან ერთად ჟესტურიების თანჯიმთან გამოვიდა ინიციატივით რომ შეიძლება რომ კონკრეტული ერთი სპექტაკლი თანხმოს შეესრულოს სხვა კონკრეტულია თეორიებისთვის და მოხდა ფაქტიურად სიტყვების შეხვედრა მათ შორის და ეს აკუთოხოს მომავალში განხორციელდება და მე ვფიქრობ რომ იქნება ძალიან კარგი პრეცედენტი თემაში და საბოლოო საქართველოს მასშტაბით რომ მართაც მეცემა საშუალება ეს რომ თეატრის და სპექტაკლის სპექტაკლებს სულ ეს არის დიდი მადლობა გვაძლევისთვის ცნობი როდეს საქართველოს და უბრალოდ როგორი თუ გასაგები იყო მიხარია ეს მოსიარულეო მოგეთხოვეთ, რომ ეს ისეა. არის კულტურის განვითარებისა და ცენტრალურ დამოკიდებულების უფროს, ასე თვალს. შოუს ნომერ 18-ის დასწრებული ვიდეო ნაიმი შეიძლება ჩვენთან
და ეს არის შეფერილი, სადაც ესველი ანკონტრაქტი გამოიჩნდა, რაღაც ადგილის ფედერაციის პრეზიდენტი ჯიმ ჯავახი, რომელიც ცოტა ხნში დაგაცხადა, თითქოს ის მოსამოდარიცია. ეხლა მიჩვენა რამდენი ეს მაგა. ნუ ყოფილი ხარ.